Gustav Kalakovis დღესასწაულის ფარგლებში ვიფიქრეთ ჩვენ რომ ერთ-ერთ ღონისძიებად დასაქმების ფორუმი ჩაგვეტარებინა და გვინდა რომ თვითონ ეს დასაქმების ფორუმი არ იყოს ესე ვთქვათ ფორმალური, იმიტომ რომ ბიზნესთან ურთიერთობა და კონტაქტი აუცილებელია, მჭიდრო ურთიერთობა, იმიტომ რომ არის ხშირი შემთხვევები, როდესაც სხვადასხვა პროფესიების ადამიანები ვერირგებენ არ იმ პროფესიით არ მიდიან წარმოების დაწესებულებებში, სადაც მათ თავიანთი თავის გამოჩენა ესე ვთქვათ შესაძლებელი იქნება და ჩვენ გვინდა განსაზღვროთ ზუსტად რა მოთხოვნები აქვს ბიზნესს, რა კატეგორიის სპეციალისტები ჭირდება, რა კატეგორიის გამოცდილი ადამიანები ჭირდება და მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის საშუალება და მაქსიმალურად ჩავთოთ ის რუსთაველები ამ დასაქმების პროგრამაში, რომლებიც იქნებიან წარმატებული ესე ვთქვათ დასაქმებულები ამ თუ იმ კომპანიაში. მსგავს ფორუმს პრეცედენტი არ ქონია აქამდე და ძალიან კარგია, როდესაც რამდენიმე ათეული კომპანია აძლევს საშუალებას მოსახლეობას, პირადად გაესაუბრონ, მისცენ ანუ კონსულტაცია და ასე შემდეგ. ასეთი რამე არ ყოფილა და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სოციალურ მომსახურების აგენტოს, ასევე არ მინდა რომ არავნიშნო ლევან შუბიტიცის დამსახურება, ჩვენ ეკონომიკური სამსახურის თანამშრომელს, რომელმაც დიდი შრომა ჩადო ამაში, რომ ამ ყველაფერს სული ჩადო. ქალაქ რუსთავში ტარდება მორიგი დასაქმების ფორუმი. ფორუმზე მონაწილეობას იღებენ 23 მსხვილი კომპანია, რისთვისაც დიდი მადლობა თითოეულ მათგანს, ვინაიდან ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობენ სოციალური მომსახურების სააგენტოსთან და ეს ჩვენთვის წელს მარტო უკვე რიგით მე-9 ფორუმია. ფორუმებზე თითოეულ მოქალაქეს ჩვენ ვაცნობთ ყველა იმ სერვისის შესახებ და იმ აქტივობის შესახებ, რასაც სოციალური მომსახურების სააგენტო ანხორციელებს მთელი წლის განმავლობაში, მომზადება გადამზადების, სტაჟირების, სუბსიდირების პროგრამების შესახებ ვაწვდით ინფორმაციას და ვაძლევთ იმეც იმისას, რომ ერთობლივად შევამციროთ უმუშევრობის როლს, რაც მთავარია, რაოდენობას და რაც შეიძლება მეტი ღირსეული კვალიფიციური კადრი ეყოლება ჩვენ ქვეყანას, რომ დამსაქმებლებმაც შეძლონ მათი დასაქმება.